დისტრიბუტორები რიტეილერებთან ურთიერთობის დარეგულირებას ითხოვენ. დავალიანების დაფარვის გაჭიანურება ან საერთოდ გადაუხდელობა, ქსელში შესვლისა და ახალი მაღაზიის გახსნასთან დაკავშირებული გადასახადები და არათანაბარი სახელშეკრულებო პირობები. ქსელურ მაღაზიებთან მცირე და საშუალო ბიზნესებს სწორედ ეს საკითხები აქვთ სადავო, მათ შორის დავა რიგ შემთხვევებში უკვე სასამართლოშიც მიმდინარეობს. სამოხარებლო ბაზარზე არსებულ გამოწვევებზე გუშინ ბიზნეს ფორუმზეც იმშელის. რა გამოიკვეთა საქმიან ფორმატში საუბრისას ამ თემაზე ვსაუბრობთ. დღეს ბიზნეს პარტნიორში ჩემი თანაწამყვანი კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარის პირველი მოადგილე ლევან კალანდაძეა. მოგესალმებით ლევან. ჩვენს კითხვებს კი საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი ივაჭვანი ოპოსხებს გამარჯვება და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ერთია ნიკა ის რომ დისტრიბუტორებსა და რიტეილერებს შორის გარკვეული დავა მიმდინარეობს საქართველოში, ეს არ ახალია. არის გარკვეული მცდელობებიც, როგორც საკანონმდებლო ორგანოდან გარკვეული ინიციატივების, წინადადებების, მათ შორის ჩვენი სააგენტოც გარკვეულწილად ჩართული იყო, გარკვეული რეკომენდაციები და მაგრამ შენ რაც აღნიშნე გუშინდელი ფორუმი, იყო ძალიან საინტერესო ფორმატი ზოგადად ურთიერთობის. ეს იყო ერთობლივი ფორმატი, აი ბატონი ივა იყო ორგანიზატორი ამ ფორუმის, სადაც პრაქტიკულად ერთად დასხდნენ და პრობლემის გარშემო ერთად იმჟელეს დისტრიბუტორებმაც და რიტეილერებმაც. ანუ ძალიან კარგი პრეცედენტია ამ თვალსაზრისით. წარმოებლები არ მინდა გამოგჩეს ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია. ადგილობრივი წარმოებლები და სექტორი წარმოებელთა ფედერაცია. შეთანხმებით იყვნენ საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები, ბიზნეს ომბუდსმენი, აღმასრულებელი ხელისუფლების ეკონომიკური გუნდი. კარგი იყო სხვა შორის და მე ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის შეხვედრები მნიშვნელოვნად შეუწყობს მომავალში ამ პრობლემის დარეგულირებას ან დარეგულირებისკენ გარკვეული ნაბიჯების გადადგმას. მოდით გუშინდელი ფორუმი და რა გამოიკვეთა, იმაზე ვისაუბროთ. მოდი ისევ მიუბრუნდეთ იმ საკითხს, რომ ზოგადად დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის შექმნა 5 წლის წინ სწორედ ემსახურებოდა იმას, რაც გუშინ გამოიკვეთა. რაც გუშინდელ დღეს იყო უკვე ცხადი. ჩვენ გვინდოდა ჩვენი პრობლემები უფრო ცხადად მიგვეტანა ხელისუფლებასთან, იმიტომ რომ ხოლოდ ჩვენ რო ამას ვერ მოვერეოდით, ჩვენ ზუსტად ვიცოდით, იმიტომ რომ ორგანიზებული ვაჭრობის წილი წლიდან წლამდე იზრდება ბაზარზე. ანუ გუშინ ძალიან კარგად ახსნა ქალბატონმა მირანდამ, ჩემი დიდი პატივისცემა მას, რომ 16% იყო და 16%-დან გახდა 38%. ანუ 38% ეს ორგანიზებული ვაჭრობა. წილი, დიახ, მთელ ბაზარზე. 38% ეს არის ის მონაცემები თიბის კაპიტალმა, როდესაც კვლევა ჩაატარა, ეს ხო დაახლოებით 2019 წელს. თუ 16-დან ავიდა 38%-ზე დამერწმუნეთ, რომ დღევანდელ დღეს შეგვიძლია გადავამოწმოთ ნებისმიერ სადისტრიბუციო კომპანიასთან, რომ 50% არის უკვე აცილებული იმდენად დიდია. ანუ მანდ არის სხვადასხვა მიმართულებები, ხო უბრალოდ დრო არ გვეყოფა ჩვენ რო ჩავშალოთ, რომ იგივე ფრანჩაიზები არის სხვადასხვა მიმართულები, თქვა ეს შეიძლება აქ არ ჩავსვათ, თვითონ არ გულისხმობენ, იმიტომ რომ იურიდიული პირი სხვა არის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ იმ ბრენდის ქვეშ როდესაც ოპერირებს ეს ორგანიზებულში არ გავიყვანოთ თუ იურიდიული პირი სხვა არის და არის ძალიან ისეთი ბევრი ნიუანსები. ნუ ფაქტი არის ალბათ ნებისმიერი გამოკითხვა რო ჩავატაროთ მოსახლეობაში და უთხრათ რომ რომელ მაღაზიაში შევიდა და შეიძინა ბოლოს ალბათ ყველა დაასახეთ ბრენდულ სუპერმარკეტებს. ორგანიზებული ვაჭრობის წილი უნდა გაიზარდოს, ესე იყო ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში ეს გრძელდება და ეს ჩვენო ერთია უნდა და მეორეა რომ ბუნებრივად იზრდება. ბუნებრივად იზრდება, ეს კარგია. ამ პროცესს ჩვენ პირიქით ხელს უწყობთ, ხელი უნდა შევუწყოთ, იმიტომ რომ ამასთან ერთად ჩვენი გაყიდვებიც იზრდება და რა თქმა უნდა ორგანიზებულთან თანამშრომლობა გაცილებით უფრო კომფორტულია ვიდრე საცალო ქსელთან. მაგრამ იმის ხარჯზე, როდესაც ჩვენ ძალაუფლებას ძალას იკრებ და მეორე მხარე დაჩაგრო ეს არის არასწორი პრაქტიკა, ეს არის მავნე პრაქტიკა. რაზე ვსაუბრო, ბატონო? აი ესეც გამოვკვეთოთ. ჩვენი ძირითადი კუთხით ხდება თქვენს მიერ ამ პრეტენზიების წარმოჩინება, უბრალოდ რა გადაუწყვეტელი საკითხებია. აი კონკრეტულად რაზე ვერ თანხმდეთ? კომერციულ თემებში ჩვენ ძირითადად არ შევდივართ და რაღაც მიმართულებები იგივე რაც თქვენ ახსენეთ, რომ შესulis გადასახადს. ხა მე რატო ვეძახი მავნე პრაქტიკად? ხშირ შემთხვევაში ამას იყენებენ ნუ ვიხმარ ესეთ სიტყვას ხელის გადასაგრეხად. ხშირია შემთხვევები, როდესაც კონტრაქტში გაწერილი პირობის მიხედვით არ ხდება თანხის დროულად ჩარიცხვა. ჩვენ გავწერეთ, რომ მომდევნო თვის პირობითად რაღაც 5 რიცხვში უნდა ჩაგერიცხოს ფული.
არის შემთხვევები ხშირად საკმაოდ, თან როდესაც დროულად არ ხდება. ეს პრეცედენტები საკმაოდ ბოლო პერიოდში შედარებით უფრო ნაკლებად არის, იმიტომ რაღაც ალბათ კიდევ უფრო მეტი ძალა დაინახეს ჩვენში და ერთობაში და ეს თემა წამოწეულია და ცდილობენ რომ მაქსიმალურად უკანა პლანკზე გადავიდეს ეს. მაგრამ არის ეს შემთხვევები, როდესაც შენ დამოკიდებული ხარ უკვე და შენი დიდი წილი არის ორგანიზებულ ვაჭრობაში და იქიდან გადმოსარიცხ თანხაზე პირდაპირ ხარ მიბმული, იმიტომ რომ ბიუჯეტში თანხა გადასარიცხი, ხელფასები გადასარიცხი, მომწოდებელთან ვალდებულებები გაქვს შესასრული დროულად თუ არ მოხდა, გიწევს დამატებითი საბანკო რესურსის მოზიდვა. ხო, ანუ რაც ისევ ნეგატიურად აისახება თვითღირებულებაზე. აგრეთვე იგივე მიმდინარე დავა, რაც არის ერთ-ერთ ქსელურ ჰიპერმარკეტთან. მე როგორც მომეჩვენა ბატონო ივა, ზოგადად დავის გადაწყვეტის პრაქტიკა არის საკმაოდ რთული. ხო, ამიტომ რომ მე ძალიან ძნელად წარმომიდგენია, რომ სასამართლოში წასული საქმე იმდენად მალე გადაწყდეს, რომ ამან ფინანსური თვალსაზრისით ასახვა, ნეგატიური ასახვა არ პოვოს, ან ერთ მხარეზე რიტეილზე, ან დისტრიბუტორზე მეორე მხარეზე. აქედან გამომდინარე, ეს პრაქტიკა მაინც უფრო ხარვეზიანად და წუნდებულად მიმაჩნია. ხვდებით, რამდენი ხანი ვითრევდით, ანუ მე როგორ სადისტრიბუციო კომპანიებმა, რომლებმაც არჩელი შეიტანეს, რომ რაღაცას ელოდებოდნენ, რაღაც გამოსწორდებოდა. ჩვენ დაახლოებით 3 წელია ამ თემის გარშემო ვტრიალებდით, რომ ანუ იყო ეს პრობლემები, ძირითადად პრობლემა, რომელიც არის და რის გამოც დღეს კომპანიებმა უჩვენეს, ეს არის ის არასწორად ჩამოჭრილი თანხა, რომელსაც კომპანიები არ ეთანხმებიან. ხა ძალაუფლება ცალხელში როგორ არის, რას გულისხმობ, რომ რიგ შემთხვევაში შეიძლება ასობით ათასი თითქმის ყველა კომპანიის აქვს და არის რომ მილიონობით ლარი აქვს დებიტორული დავალიანება მიმწოდებელი კომპანიების. ანუ, როდესაც შენ რაღაც თანხის ჩარიცხვა გიწევს და უნდა ჩაურიცხო პირობითად 100,000 ლარი, შეიძლება ჩაურიცხო 20,000 ლარი და უთხრა რომ 80,000 ლარი ის ხო მარკეტინგული ბიუჯეტი, ასე ჩვენ თქვა ფაქტურა გამოწერილი მიღება ჩაბარების აქტი გაუგზავნე, მაგრამ მეორე მხარე არ ეთანხმება, იმიტომ რომ ეს არ გაგიწევია, ჩემთვის ეს მომსახურება არ არის, მე ამას არ ვეთანხმებ, მაგრამ მაინც გაჭრის, იმიტომ რომ მის ხელშია თანხები და შეუძლია ეს გააკეთოს. ანუ ამასთან დაკავშირებით კომუნიკაციაზე თვეები ჭირდება უბრალოდ რომ გამოვიდნენ, გავერკვიოთ რა თანხა. ანუ მე მიდის რომ ეს რაღაც აუდიტმა შეამოწმა, მოდი აუდიტს ვკითხავთ, ხო აი მოდი იცი რა, ეს კი რაღაც შეცდომით იყო, მაგრამ მოდი შემდეგ წელს გადავიტანო, აი შემდეგ წელს გავქენო. ამას რო დასასრული აღარ ქონდა და ეს რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ფაქტებით გვაქვს ჩვენ და რა თქმა უნდა ეს არსებობს. სწორედ ამიტომ შეიტანეს იმ კომპანიებმა სარჩელი, რომელიც საკმაოდ დიდი ფინანსური ზიანი მიიღო და ჩათვალეს, რომ თუ დღეს ეს პრობლემა არ გადაწყდა, დამერწმუნ ხვალ ეს პრობლემა თითქმის ყველა კომპანიის მომაკვდინებელი იქნება. ოღონდ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რამოდენიმე კომპანიამ პირობითად 10-12 კომპანიამ დღეს არჩელი შეიტანა, რომ ეს სხვა კომპანიებს არ აწუხებს. დამერწმუნეთ, რომ 90% კომპანიებისას ეს აწუხებს. მათ შორის ქართველ საკმაოდ მსხვილ მწარმოებლებსაც კი ეს პრობლემა უდგა. ეხლა ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ, რომ მოდი წავახალისოთ ქართული წარმოება და ჩავანაცვლოთ იმპორტით ჩავანაცვლოთ ადგილობრივი წარმოებით. როდესაც ბაზარი არ არის დარეგულირებული და როდესაც პირობითად ვიძახი ინვესტორი ქართველი, რომელიც არის იმპორტიორი, ამ სიტუაციას უყურებს, რომ აქ რო თანხა ჩადოს, რამდენად კაბალურ პირობებში მოუწევს მუშაობა. იგივე შესვლის გადასახადს რო ვიძახით. საკმაოდ დიდი ბიუჯეტი არის, რომ უბრალოდ ქსელურ სუპერმარკეტში მოხდეთ და დააფინანსოთ შესვლის გადასახადს. აგრეთვე თითოეულ შტრიხ-კოდზე გადახდა გიწევს თანხის. სააქციო პერიოდში დასაფინანსებელი გაქვს. მესმის ეს ყველაფერი, ეს ძალიან კარგია. ნუ კომერციული პირობა, ოკეი, გავყვეთ. ამ დროს კიდე შენ დამატებით გიწევს რაღაც რეტრო ბონუსის გადახდა წელიწადში პირობითად მიწოდებულ პროდუქციაზე 10%-ის. როდესაც შენ, ანუ რატო იყენებენ შესვლის გადასახადს ბოროტად, მოდი ამ სიტყვას ვიხმარ. როდესაც პირობითად შენ გაქვს დაახლოებით ინვესტირება წელს გაკეთებული ახალ წარმოებელს 9 მილიონი ლარი, რომ უბრალოდ ქსელში იყო დაშვებული და რეტრო ბონუსი შეთანხმდით და ბიზნეს მოდელში დათვლილი გაქვს 10%. მომდევნო წელს, როდესაც შენ გთხოვენ 20%-ს, 10%-ის მაგივრად და გეუბნებიან, ეხლა შენ თუ 20%-ს არ მომცემ, ის თანხა დაიკარგება, ჩვენ რო ხელშეკრულებას შევწყვეტავ და რომ დაგიშვა, თავიდან უნდა გადაიხადო, ნუ ეს არის პირდაპირ ნიშნავთ ხელით გადაგაკეთება. ამაზე მას საუბარი არ გამოგვივიდეს. კომერციულ თემაში მე პოზიცია ბატონო ივა, რიტეილერებსაც აქვთ დისტრიბუტორებთან პრეტენზიები, მაგალითად მათ შორის ის, რომ პროდუქციის მოწოდების პრობლემები კონკრეტული აქციების დროს, რომ ფასდაკლებებს, როცა ცხადდებაო პროდუქტი რეალურად არ ხდება ძალიან საინტერესო ხშირი ცვლა, პროდუქციის ვადების პრობლემა, მიწოდების ჯაჭვის, სამაცივრე მანქანების ხარვეზის
დარბაზების გამო ვადიანი პროდუქტის გაფუჭების შემთხვევები, შეკვეთების დაკარგვა, ცოტა სერიოზულ საკითხებზე ვისაუბროთ, ჯობია მე სხვადასხვა ვადიანი პროდუქტის მოწოდება, მოკლევადიანი და ვადაგასული პროდუქციის მოწოდება. არის დაბალ ვადიანი, იცით რა, ეს იმდენად უმნიშვნელო თემა იმასთან დაკავშირებით ჩვენ რაზეც ვსაუბრობთ. მოდი დავიწყოთ პირველით, რაც არის რომ აქციის პერიოდში არ გვაწვდიან პროდუქციას. ხელშეკრულებები თქვენ არ გაქვთ წაკითხული, თორე რომ ნახოთ სააქციო პერიოდში. აბა, კაი დედმამიშვილი ხარ და არ მიაწოდო, კოლოსალური ჯარიმები არის უბრალოდ. ეგ კი არა, ახალგახსნილ მაღაზიას რო გახსნის, თუ დროულად არ მიაწოდე 24 საათში ან 48 საათში შეკვეთის აღებიდან, კოლოსალური ჯარიმებია. ეხლა წარმოიდგინე რომ იქ იმ ხარეს არის თანხა, რიტეილს უჭირავს შენი თანხა. უბრალოდ გეტყვის და არ ჩაგირიცხავს. დასრულებული არის. ეხლა რაც შეეხება დაბალ ვადიან პროდუქციას, აგრეთვე თუ 2/3-ზე ნაკლები აქვს დარჩენილი, იქაც კოლოსალური ჯარიმები წერია ესეთ პროდუქცია რომ მიაწოდო. ეხლა რაღაც დაზიანებული მანქანით მოაქვთ თუ რაღაცა არ მიიღო, თუ გაფუჭებული პროდუქცია მოაქვს, თუ ვადაგასული პროდუქცია მოაქვს, იმისთვის ყავს თანამშრომელი, ვინც უნდა მიიღო, მაგრამ აქ ფუნდამენტალური პრობლემა ამაში კი არ არის. აქ არის საუბარი იმაზე, რომ აგრეთვე თუ პროდუქცია დროულად ვერ მიაწოდე, შენ თუ დროულად თანხას არ მიირიცხავ მეც ხო დამოკიდებული ვარ, ნედლეული უნდა შევიძინო ადგილობრივმა მწარმოებელმა. იმპორტიორი კომპანია ვარ, პროდუქცია უნდა შემოვიტანო. შეკაი დედმამიშვილო, ჩამერიცხე დროზე თანხა და ამის შემდეგ უკვე ვიმსჯელოთ იმაზე, რაც შეეხება ხა ფასების ზრდას. ჩვენ ვცხოვრობთ საქართველოში. სადაც გვაქვს ეროვნული ვალუტა ლარი, რომელიც 100%-ით გაუფასურდა ბოლო 6 წლის განმავლობაში. გარდა ამისა, საერთაშორისო ბაზარზე, მაგალითად ავიღოთ ზეთი, არის 90%-ით გაძვირებული. ჩვენ ხო არ ვარ დამოკიდებული. გარდა ამისა, ფასების ცვლილებაზე მე მქონდა გუშინ პრეზენტაციაში მოცემული, ფასების კორექტირება როგორ ხდება, იცით? ყველა სუპერმარკეტი მიუხედავად, ქსელური სუპერმარკეტი მიუხედავად იმისა, რომ ხელშეკრულებაში უწერია 2 კვირიდან, თქვა 1 თვემდე უნდა შეგიცვალოს, სანამ რომელიმე არ შეცვლის, პროსტა არ შეგიცვლის, თუ არ მიაწოდე, ბოდიშ ზარმონული სიტყვისთვის, თუ არ მიაწოდე პროდუქცია, ამაზეც კოლოსალური ჯარიმები გაქვს. ეხლა საერთოდ ეს ფიქრობ, რომ აბსურდული საკითხია. მესმის ის გზაც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, მათ შორის ამ ეთერსიც, რომ დასავლეთში მიღებული გარკვეული, დასავლეთში და აღმოსავლეთში მიღებული გარკვეული პრაქტიკა ამ სფეროს შესაბამისი საკანონმდებლო რეგულირების აფრიკაშიც ბატონო ლევონ ფოტოშოპ მოვიძიეთ. საინტერესო აფრიკაც კი ჩვენზე წინ არის გაქრები. სამხრეთ კორეა, იაპონია ძალიან კარგი ქვეყნებშიც და მაღალგანვითარებულ ქვეყნებშიც არის სპეციალური რეგულირება და ამ თვალსაზრისით ველოსიპედის გამოყენება არ გვჭირდება და აქაც არის მცდელობა ამ დარეგულირებისკენ წავიდეთ, მაგრამ ეს მაინც რეალისტები რო იყო ცოტა გრძელვადიანია. გუშინდელი შეხვედრა რაღაც დამაიმედა იმან, რომ რახან ერთად დასხედით ეს ორი მოდავე მიმართულება. ეგება მაინც გამოიკვეთოს რაღაც გარკვეული გადაკვეთის წერტილები პრობლემის მოგვარებით. მაინც ორი ბიზნესი ხართ, ორი პრაგმატული და რაციონალური მხარე ხართ. საკუთარი შემოსავლებზე ორიენტირებული, საკუთარ ბიზნეს გეგმებზე ორიენტირებული. სანამ ეს რეგულაციები საქართველოში საბოლოოდ შესაძლებელია რომ რეალიზდეს. კვეთა გუშინდელი შეხვედრის შემდეგ რაიმე პერსპექტივა იმისა, რომ თქვენ შორის მოლაპარაკებით რაღაც დონეზე მაინც ეს პრობლემა დარეგულირდება. ჩვენ ბატონო ლევან მას შემდეგ რაც რიტეილ ასოციაცია შეიქმნა, საკმაოდ კორექტულად საუბრობ, საკმაოდ კონსტრუქციულად მივდივართ, მათ შორის ვაქცინაციის პროცესი დავიწყეთ, ახლა ერთ-ერთი ინიციატორი მე ვიყავი ვაქცინაციის პროცესის და მათ შორის რა თქმა უნდა, ხა ჩვენ პარტნიორები ვარ და თუ დისტრიბუტორი და მწარმოებელი აცრილია, თუ იქ პრობლემები შეიქმნა, ჩვენი პრობლემა, ამიტომ რა თქმა უნდა რიტეილ ასოციაციასაც მივმართეთ და ერთობლივად ჩავერთეთ და დღეს საშუალება აქვს წარმოებლებს, სადისტრიბუციო კომპანიებს და რიტეილ ასოციაციის წარმომადგენლებს ოჯახები თუ დაიცნან, გამოყოფილია ცალკე ადგილი და რისთვისაც რა თქმა უნდა ქალბატონ თამარ გაბუნიას დიდი მადლობა, რომ ეს დაგვიორგანიზა. ჩვენ საკმაოდ ჭიდრო პარტნიორული ურთიერთობა გვაქვს. არაერთ პრობლემასთან დაკავშირებით გვისაუბრია, მათ შორის იგივე კარფურთან დაკავშირებით, თქვა გაგვიგზავნია წერილი და იქიდან მიგვიღია, რომ თქვა ისინი დაუკავშირდებენ, პრობლემა არ იქნება, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც სასამართლომდე მივედით, იმიტომ რომ ასოციაციამ თქვა ვერ გადაჭრა ეს პრობლემები. მოლაპარაკებას წინ არაფერი არ უდგას და დიალოგის გარეშე ვერ გაგრძელდება, იმიტომ რომ უბრალოდ ჩვენ გარეშე ვერ იქნებიან, ვერ წარმოებლების და იმპორტიორების გარეშე რიტეილ სექტორი და რა თქმა უნდა ჩვენ მათ გარეშე ვერ ვიქნებით. ჩვენ ყველანაირად ხელს უწყობთ მათ განვითარებას, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს იმის ხარჯზე, რომ ვიღაც არაკეთილსინდისიერმა მოთამაშემ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები დაჩაგროს. გუშინ თქვენ ნახეთ პრეზენტაციის ბოლო სლაიდი, ჩემი იყო, რომ შეიქმნა საბჭო
რაღაც თქვათ პირველ ეტაპზე რაღაც შეიძლება არაფორმალურად დავжდეთ, სადაც მოწვეული გვეყონება ბიზნეს ომბუდსმენი, წარმომადგენელი თუნდაც იგივე თქვენი წარმომადგენელი კონკურენციის აგენტოდან იქნება ჩვენი მხარე, იქნება რიტეილ სექტორის მხარე, სადაც რაღაც სადაო საკითხები, რომელიც შეაწუხებს ერთ მხარეს, რომელიც შეაწუხებს მეორე მხარეს კონკრეტულ მოთამაშეებს, რომ ვინმე არ დაიჩაგროს, როდესაც საუბრობთ ჩვენი მხრიდან ყველაფერი სრულდება ძალიან მარტივია. ნახეთ, როდესაც ელოდება ჩარიცხვას თანხის და არ ჩაერიცხა 5 რიცხვში ჩაერიცხა 25 რიცხვში. ამ პერიოდში ხო ზიანი მიიღო სადისტრიბუციო კომპანიამ. ილუსტრირებას მოვახდენთ და უფრო თავისუფლად ვისაუბრებთ ამასთან დაკავშირებით ხა. მესმის რომ იქ არის კომერციული საკითხები, სადაც არასდროს არ ჩარეულა ჩვენი ასოციაცია და ვერასდროს ვერ ჩარეულა კომერცია ისეთი თემაა, მაგრამ მარტივი საკითხია. ბოდიშით ერთი თემა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როდესაც ჩვენ პროდუქციას ყიდი და ყოველ დღე შენ ფული შემოგდის რეალიზაციაზე როცა ვარ, რატო გჭირდება შენ 30 პლუს 30-60 დღე რომ შენ ეს თანხა გადამიხადო? მაზიანებ და ეს არის სწორედ ინფლაციის მაჩვენებელი რომ მისდება წლიდან წლამდე და დისტრიბუტორებს უწევთ ხშირად ფასების ზრდა. თუ არ დარეგულირდა, კიდევ უფრო მეტად გაიზრდება ფასები. ამიტომ სწრაფად. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიალოგი დაწყებულია, დაველოდოთ როგორ განვითარდა მოვლენები. ჩვენ ამ თემას კიდევ დავუთმობთ ეთერს. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ორ შაბათს. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.